ჩემოგვერთამ წერალი იურისტი, არაერთი პრემიის ლაურეატი ირაკლი შამათავა. ირაკლი, დილობშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. მივესალმები სრულიად საქართველოს. ჩვენი დღევანდელი თემა არის მწერლის როლი საზოგადოებაში, დღევანდელ დღეს თანამედროვეობაში, თუმცა მანამდე, ვიდრე ჩვენ ამ თემას შევეხებით, თქვენი შემოქმედება გავაცნოთ მაყურებელსაც. ვიცი, რომ ბევრგან, ბევრ ტელეეთერში გაქვს მოყოლილი ამის შესახებ, მაგრამ ჩვენი მაყურებლისთვისაც საინტერესოა, ვინაიდან პირველად ხარ დილის გადაცემა განთიადის სტუმარი. ორი რომანის ავტორი ხომ არ ვწდები და კიდევ რამდენიმე კრებულის, ხო? თავდაპირველად თუ არ ვწდები, ლექსებსაც წერდით და შემდეგ უკვე პროზაზე შეაჩერეთ უფრო მეტი ყურადღება. აი, თავად რომ მოუყვეთ მაყურებელს. კეთილი, პირველ ყოვლისა კიდევ ერთხელ მოგესალმებით, რაც შეეხება ზოგადად წერის პროცესს. ელენემ სწორად აღნიშნა, რომ პოეზიით დავიწყე, თუმცა ვფიქრობ, რომ ყველა ხელოვანში არის მომენტი, როდესაც ხვდები, რომ უნდა გაჩერდე ან უნდა შემართებით გააგრძელო კონკრეტული საქმიანობა. და პროზა არის ის არჩევანი, რომელმაც პოეზიის სისუსტე დამაძლევინა. ანუ ის, რაც ლექსებში ვერ შევძელი, რითმებში ის შევძელი პროზაში. და ამდენად ძალიან კომფორტულად ვიგრძენი თავი და ჩავთვალე, რომ საკუთარი ადგილი ვიპოვე ლიტერატურაში. რაც შეეხება რომანებს, ვფიქრობ, რომ ისტორიული ჟანრი, რომელიც დღეს მოძველებულად მიაჩნიათ და არ ყავს საკმაო მიმდევარი არც როგორც მკითხველს, მკითხველებიც არ არის საკმარისი, ანუ ჟანრის პოპულარობა იმდენად არ არის, რამდენადაც მოდერმა და ფანტასტიკამ მთლიანად შეცვალა თანამედროვე განწყობა, ლიტერატურული განწყობა. მე მაინც ვფიქრობ, რომ საკმაოდ საინტერესო ჟანრი არის და ორი მნიშვნელოვანი კვლევა, რომელიც არის თუნდაც დემნა უფლისწულის აჯანყებაზე, ერთ-ერთი რომანი მაქვს, დემნა უფლისწულის აჯანყება, ანუ უკანასკნელი ბაგრატიონის სისხლიანი ქრონიკა. და ნაწარმოების დასაწერად არაერთი წყარო დამჭირდა, ვიმყოფებოდი სომხეთში, ძახკაძორში, ანუ არის სომხურ-ქართული წყაროები და ძალიან მცირე მასალა გაგვაჩნია ჩვენ იმის შესახებ, თუ რა ხდებოდა რეალურად ტახტის კანონიერი მემკვიდრის გარშემო. ასევე მაქვს ისტორიული რომანი ოდიშის დიდი მთავარი ლევან დადიანის ცხოვრებაზე. სხვა დანარჩენს, რაც შეეხება მაყურებელს, რომ ქონდეს წარმოდგენა, წარმოშობით ვარ აფხაზეთიდან და გალიდან. ჩემი სოფელი არის რეფიშე შელეთი, სოფელი სადაც ილია ვეკუა დაიბადა და გაიზარდა. და ვფიქრობ, რომ არ შეიძლება მწერალმა ზუსტად ყოფით მოვლენებს გვერდი აუაროს. ის თემა, რაზეც დღეს ვარ თქვენთან მოწვეული, ზუსტად ეს არის, რომ მწერალმა თავისი როლი და ფუნქცია არ უნდა დაკარგოს და საზოგადოებას უნდა მოუყვეს ყველაფერი, რაც თვალით უნახავს, რაც მოუსმენია. და ამ მხრივ ვფიქრობ, რომ 90-იანი წლებისთვის მიძღვნილი ბავშვობა და კარგული თაობა არის ერთ-ერთი მონოგრაფია, ავტობიოგრაფია, ანუ წიგნი, რომელშიც თვითონ ავტორი ცხოვრობს, ავტორი იზრდება, ავტორი ვითარდება და ავტორის მომავალი ცხოვრება, ანუ ჩემი ცხოვრება არის წარმოჩენილი. ესე იგი, აფხაზეთის თემა არის ძალიან, ესე იგი, თქვენს შემოქმედებაში წარმოდგენილი. აფხაზეთის თემა რამოდენიმე მოთხრობას მოიცავს, ეს არის ერთ-ერთი მოთხრობა ბავშვობა და კარგული თაობა, ანუ ავტობიოგრაფიული ნაწარმოები არის და მოთხრობა ასევე დაკარგული სამოთხის ძიებაში, სადაც აფხაზურ-ქართულ ურთიერთობის აღდგენაზე არის ნაწარმოები, ანუ აფხაზი ქართველი აფხაზ ბავშვს ასწავლის ქართულად წერა-კითხვას, რაც ხდება ტრაგედიის მიზეზი. სხვათაშორის, რამოდენიმე წლის წინ ისეთი გამოხმაურება ჰქონდა ამ ნაწარმოებს და იყო სურვილი, რომ რაც კინოს ვარიანტში ან სცენარად გამოეყენებინათ, თუმცა შემდეგ ვერ შევძელით ამის განვითარება. და ერთადერთი სურვილი, რაც ამჟამად გამაჩნია, ეს არის, რომ ყოველთვის, როდესაც ანუ აფხაზ მწერლებთან გვაქვს შეხვედრა, თქვათ შორენა ლებანიძემ გამოსცა არაჩვეულებრივი ნაწარმოები მანა ნანუაზე, აი, ვისურვებდი, რომ ჩვენ გქონდეს შესაძლებობა აფხაზეთში ჩავიტანოთ ყოველთვის 51 დღე. ჩავიტანოთ ეს ნაწარმოები და იმიტომ, რომ ყოველთვის, აი, თუ კი კითხულობთ, აკვირდებით ჩემ შემოქმედებას, მაქვს უდიდესი მონატრება და ნოსტალგია ფესვებთან. სხვანაირად ალბათ წარმოუდგენელიც არის და ეს ალბათ რაღაც სტიმულის მომცემისაც არის,
გარკვეულ წილად შემოქმედებისთვის. რა შეეხება მწერლის როლს თანამედროვეობაში, დიდმა პოეტებმა, მწერლებმა განსაზღვრეს თქვა და საუბრობდნენ ყოველთვის აი ამ თემაზე, თუ რა უნდა იყოს მწერლის როლი, გოსნის როლი, უნდა იყოს ის თუ არა თანამედროვეობის მესაყვირე, ეხა როგორც თქვა ილია და აკაკი ამბობდნენ ცასა და ქვეყანას მიწას შორის. ეს არუღეროვი მღეროვი ფრინველმა გარეგანმა. შუამავალი. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, სხვათა შორის ისტორიული თემატიკით არც ისე ბევრი თანამედროვე მწერალი ინტერესდება. აი ამას რამდენად მნიშვნელოვანი დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ აი ეს თემები წინ წამოიწიოს. რა არის დღეს მთავარი სათქმელი ქართველი მწერლისთვის, თქვენ როგორ ფიქრობთ? სულიერი ღირებულება არის ზოგადად ინდივიდუალური და ყველა ავტორს და ყველა ადამიანს აქვს თავისი საზომი, აი რითაც შეუძლია განსაზღვროს თავისი საქმიანობა. მე ვფიქრობ, რომ მწერალმა არ უნდა დაკარგოს განცდა იმისა, საიდან მოდის, ვინ იყო, რანი ვიყავით, რანი ვართ და რანი ვიქნებით. ანუ განცდა როდესაც იკარგება წარმომავლობაზე, იდენტობაზე, ეროვნულობაზე, ვერანაირად არ შეიძლება რომ მე ვისაუბრო რაღაც მოდერნისტულ იდეებზე, მაშინ როდესაც არ მკვებავდეს ის ფესვები, საიდანაც მოვდივარ და სამწუხარო არის, რომ ჟანრმა დაკარგა თავისი ფუნქცია და ისტორიული რომანი ესეთი მისაგდები, აი დამთაროზე დამტვერვისთვის განწერული ხდება ხშირ შემთხვევაში ისტორიული ლიტერატურა, მაგრამ ესეც არის დროებითი პროცესი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, თქვათ, ჯემალ ქარჩხაძის ანტონიო და დავითს არ კითხულობდა არავინ, მაგრამ დღეს ბიბლიაში თუ შევალ ჩვენ დაგასახარად, შეიძლება რამოდენიმე ბესტსელერებს შორის სწორედ ქარჩხაძე იყოს. ამიტომ დროება ჭირდება ყველაფერს იმისთვის, რომ გავიგოთ არიღირებული ნაწარმოები, არიღირებული ავტორი თუ რა ბედიელი ზოგადად კონკრეტულ ხელოვანს. და ეს ყველაფერი არის გარემო ფაქტორებზე დამოკიდებული. მე მწამს, რომ არ შეიძლება გოთუას და გამსახურდიას შემოქმედება რაიმე მოელოდეს მომავალში, ხო? და სხვა არაერთს. ამიტომ წერლის ფუნქცია არის აკეთო საქმე ლაკონურად, აკეთო კოხტად, დახვეწილად და კალამს ათქმევინო მაქსიმუმი. და მით უფრო რომ სინთეზურად უნდა იყოს, ანუ დროსაც ფეხი უნდა აუწყო, სტანდარტებს არ უნდა ჩამორჩე, იმიტომ რომ რაც მეტად აცდები დროის საზომს, მით მეტად შეიძლება დაიკარგო. თუმცა შემოქმედი ადამიანები ხა დროს და სივრცეს როგორ გზნობენ, ცოტა ძნელად არა? დღეს იძულებული ხარ რომ დრო და სივრცე შეიგზონ სხვანაირად. სხვანაირად ვერ მიაიწევი მისწრაფებებს და მიღწევებს, რაც არის, რაც გამოწვევებიც არის, თქვენ ახალგაზრდობის წარმომადგენელი ბრძანდებით, წერალი ბრძანდებით და ჩვენ თემა ერთ-ერთი არის წერლის როლი თანამედროვეობაში, აი თანამედროვე წერლობაში. როგორ ფიქრობთ, რა მდგომარეობა, რამდენად სავალალოა, პირიქით ასეკეთო თუ არის რაიმე წინსვლები, წარმატებები და რა ნაკლს და ხარვეზებს ხედავთ თქვენ? რადგან შეიძლება დავუშვათ ამ შემთხვევაში ვისაუბროთ? თანამედროვე მწერლობაში, დიდი მადლობა კითხვისთვის, თანამედროვე მწერლობაში მე ვფიქრობ, რომ არის უპრეცედენტო შემთხვევა საინტერესო ავტორების. ჩვენ გვაქვს ისეთი განცდა, რომ არ ვაფასებთ სათანადოდ კონკრეტულ ნიჭს, მაგრამ ინტერნეტ სივრცეში, აი როდესაც ვეცნობი ავტორის შემოქმედებას, უბრალოდ შემდეგ ვეძებ კონტაქტებს, თუ როგორ დაუკავშირდე მას და ამ მხრივ აი არ შეიძლება არ გამოვყო კულტურის სამინისტროს პროექტი ცოცხალი წიგნები, რომელმაც 200 მეტი ავტორი გაგვაერთიანა და ანუ დავდივართ, მიგვაქვს ჩვენი ლიტერატურა მოზარდებთან სხვადასხვა სკოლებში, სხვადასხვა ქალაქებში, შემოვლილი გვაქვს სრულიად საქართველო და ვაცნობთ ჩვენს შემოქმედებას. ანუ რისი თქმა მსურს, რომ ზოგჯერ არის შემთხვევა, ერთ სივრცეში ხვდებით 3-4 ავტორი და არ ვიცით ერთმანეთის, იმიტომ რომ იმდენად ბევრი და მრავალმხრივი ნაწარმოებები იქმნება ყოველდღიურად, რომ შეუძლებელია თვალყური აღწერა. მაგრამ აი ამ საინტერესო მწერლებს თუ ყავთ ასევე საინტერესო მკითხველები, ანუ აუდიტორია ვისთვისაც წერს, ხომ არ ხდება ისე რომ წერე აუდიტორიის პრობლემა, მაგრამ არც არავინ, იმიტომ რომ მკითხველი აღარ არის, ხო, რაღაცა ეს არის ინტერნეტმა ჩაანაცვლა, კომპიუტერმა ჩაანაცვლა და წიგნი დავივიწყეთ, გადავდეთ სამწუხაროდ. ჩვეულებრივი კონკურენცია არის, აი როგორც ბიზნეს აკეთებ ბიზნეს სივრცეში და ყავს კონკურენტები, იგივე გარემო არის ლიტერატურაშიც. ამიტომაც ზოგადად ავტორთა ნაწილი ვერ შევეხები ვერავის პიროვნულად, მაგრამ
ცხოვრობს ან საკუთარ ნაჭუჭში, ან ცხოვრობს ბოღმის წიაღში. ანუ იმდენად რთული არის შენს გვერდით ნიჭიერი ადამიანის არსებობა. მე ვერ დავასახელებ გვარსახელს, უნიჭიერესი ადამიანი ჩემთან ერთად ცხოვრობდა წლების მანძილზე და სულ ამბობდა, რომ შენი ნიჭის ფონზე ძალიან მიჭირს ზოგადად აი ჩვეულებრივ სახლის პირობებში ცხოვრება. ანუ ეს არის უბრალო ამბავი, როდესაც ნაწარმოებს წერ, შეიძლება იყოს ის პოეტი და შენ იყო მწერალი ან გვერდით ვიღაცა მხატვარი იყოს, ერთი და იგივე თემატიკას ეხებოდე და შენ მეტი შეძლო, მან ნაკლები. ამიტომ მიტანის და პოპულარიზაციის და აი განურცობის თემა კიდევ ხო ცალკეული საკითხი არის, ცალკეული პრობლემა. ეს ნიშნავს სწორედ ფეხის აწყობას. ეს ნიშნავს ფეხის აწყობას თანამედროვეობასთან და მეტად ხდები, ანუ იზოლირებულიც ხდები, თავდაცვაც გიწევს, თავდასხმაც გიწევს, ანუ ჩათვალე რომ წერალი ხარ, რომელიც იბრძვი საკუთარი თავის და საკუთარი ნაწარმოების პოპულარიზაციისთვის. მინდა ჩვენი ხო ვიბრძვით, რომ ჩვენი ფორმატი დავიცოთ დრო და არ გადავოციოთ, ამიტომ რომ დაგიმშვიდობოთ სამწუხაროდ, თორე დაგვჯიან. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ისათვის. წარმატებას გისურვებთ, ირაკლი. ნებისმიერი პროფესია ახლოს არის შემოქმედებასთან, მაგრამ აი ადვოკატობა და თქვა პოეზია, ესეც საინტერესო ის არის, წერლობა. ხო, რა თქმა უნდა, ზუსტად ეკუთვნი, რომ შემოქმედება ნებისმიერ პროფესიაში შეიძლება. სიმართულებით და ამიტომ ჩავთვალე, რომ ჩემს გვერდით, აი ინტელექტუალურ საკუთრების მხრივ, ანუ თქვათ ვიღაცას პლაგიატის თემა აქვს, ვიღაცას უფლებას ურღვევენ. ფიქრობ რომ დახმარება შეიძლება ისე დაუკავშირდეს. ძალიან დიდი მადლობა შევახსენოთ მაყურებელს. სტუდიაში საუბრობდა იურისტი, მწერალი ირაკლი შამართავა.